დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონპროექტი ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ, ფინანსთა მინისტრის მოადგილემ და ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრებთან განიხილეს. ბიზნესმა დაგროვებით პენსიასთან დაკავშირებით მთავრობას საკუთარი შენიშვნები გააცნო და კითხვებიც დასვა. ეკა გაზდელიანი უნდა შემომიერთდეს პირდაპირ ეთერში. შეფასებებით ეკა რამდენად მოსალოდნელია, რომ ბიზნესი დასაქმებულებთან მიმართებაში სახელმწიფო პოლიტიკას შეცვლის, გამომდინარე იქიდან, რომ მას დასაქმებულის დანაზოგზე მისი ხელფასის 2%-ის დამატება მოუწევს. ანა კერძო სექტორის საპენსიო რეფორმას კაპიტალის ბაზრის განვითარებისთვის მნიშვნელოვან ბერკეტად მიიჩნევს, თუმცა ბიზნესს აქვს კითხვები და შენიშვნები მთელი რიგი მიმართულებებით, მათ შორის ერთ-ერთ რისკად სახელდება საპენსიო აქტივების მართვა და კიდევ ერთ რისკად სახელდება შესაძლო პოლიტიკური ცვლილებები, რამაც შესაძლოა რეფორმა კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს, ამიტომ ბიზნესის წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ კანონში რისკების დამზღვევი მექანიზმები უნდა ჩაიდოს და მისი შემუშავების ყველა ეტაპზე გათვალისწინებული იქნას კერძო სექტორის შენიშვნები. ასევე ბიზნესი მთავრობას ურჩევს, რომ თანხები მიმართოს კორპორაციული ობლიგაციების მიმართულებით, რათა კაპიტალის ბაზრის განვითარებისთვის დამატებითი სტიმული გაჩნდეს. ეს იმდენად დიდი რეფორმა არის, რომ რისკების გარეშე ესეთი რეფორმა წარმოუდგენელი არის. რისკების გაძლევა არის ჩვენს ხელში. ერთ-ერთი რისკი არის საპენსიო აქტივების ვერმართვა, მეორე რისკი არის გარკვეული აღრავლინების შემდეგ პოლიტიკური ცვლილება, რომელიც ამ რეფორმას კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებს და ასე შემდეგ. რისკი ბევრია, მაგრამ ეს ყოველთვის დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად სწორად განხორციელდება თითოეული ეტაპი და ჩაიდება თუ არა ამ რისკების დამზღვევი მექანიზმები. ჩვენი რჩევა იყო, რომ თანხები მიმართული იქნეს კორპორაციული საფინანსო ქაღალდების მიმართულებით, რათა ამან გამოიწვიოს დამატებითი სტიმული კაპიტალის ბაზრის განვითარების. ჩვენი რჩევა იყო, რომ მაქსიმალურად ყურადღება იქნას გამახვილებული და დაწესდეს ეგრეთ წოდებული ზედაზღვარი თანხების ინვესტიციისა ქვეყნის მიღმა, რათა არ მოხდეს საპენსიო ფონდში აკუმულირებული სიკეთის ქვეყნიდან გადინება, არამედ უზრუნველყოფილიყო ამ ფულის ქართულ ეკონომიკაში ჩაბრუნება. ნაკლებად სასურველია საბანკო დეპოზიტები, ნაკლებად სასურველია სახელმწიფო ფასიანი ქაღალდები და მეტი ინვესტიცია აუცილებლად უნდა განხორციელდეს კორპორატიული ობლიგაციების მიმართულებით. ძირითადი თანხების ინვესტირება მოხდება ჩვენი ქვეყნის შიგნით, თუმცა საინვესტიციო პოლიტიკის განსაზღვრა დამოკიდებული იქნება საინვესტიციო საბჭოზე და ეხლა თუ ქვეყანაში ამოიწურა ის აქტივები, სადაც შეიძლება თანხების ინვესტირება, შეიძლება რაღაც გარკვეული ნაწილი უცხოეთში განთავსდეს სხვადასხვა ფონდებში. ყველა უმეტეს ქვეყნის მაგალითზე საპენსიო კაპიტალი არის ერთ-ერთი ის მთავარი წყარო, რომელიც მიემართება ამ ასე ვთქვათ ფასიანი ქაღალდების განვითარებისათვის, ფასიანი ქაღალდების ბაზრის განვითარებისათვის. რა თქმა უნდა, კერძო დაზოგები, კერძო ინვესტიციები, საინვესტიციო ბანკები ბევრი მრავალი კომპონენტი არის, მაგრამ საქართველოს შემთხვევაში მოვფიქრობ, რომ საპენსიო რეფორმა იქნება ის ერთ-ერთი ბიძგი, რომელიც ხელს შეუწყობს კაპიტალის ბაზრის განვითარებას. მსხვილი ბიზნესის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ საპენსიო რეფორმა ქვეყანაში გრძელვადიან ფულს გააჩენს, დაგვიანებული, მაგრამ სწორი ნაბიჯი, ასე უწოდებს მსხვილი ბიზნესი დაგეგმილ რეფორმას, თუმცა რაც შეეხება საკითხს, თუ როგორ აისახება 2%-იანი კონტრიბუციის ვალდებულება ბიზნესზე და ხო არ შეამცირებენ დამსაქმებლები თანამშრომელთა ხელფასებს, მათი ნაწილი ფიქრობს, რომ არა, თუმცა არც იმას გამორიცხავენ, რომ ბიზნესის ნაწილი სწორედ ასეც მოიქცეს. ჩემი პირადი მოლოდინა, რომ ალბათ 90-99% ეს არ მოხდება, ალბათ არსებობს ისეთი კომპანიები, რომლებიც განსხვავებულ განსხვავებას მიიღებენ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ წევრებში რაიმე წინააღმდეგობა იმის გათვალისწინებით, რომ 1.6% მოხდება ხარჯების გაზრდა, არ ფიქსირდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა და ნებისმიერი კრიტიკა აღმართულებით არასწორია, იმიტომ რომ ჩვენ თუ გვინდა რომ გრძელვადიანი ფული გაჩნდეს ქვეყანაში, რომელიც ისევე ჩაბრუნდება ეკონომიკაში, ჩვენ თუ გვინდა რომ ადამიანებს უკვე დღეს ქონდათ იმის საშუალება, რომ დაგროვებითი, ესე ვთქვათ, შენატანები არსებობდეს მათი მომავლის უზრუნველსაყოფად, ეს არის სწორი გადადგმული ნაბიჯი. მე ვფიქრობ დაგვიანებული, მაგრამ ძალიან სწორი, რომ ეს ახლა ხდება. მართალია ბიზნეს ხარჯი ეზრდება, თუმცა ეკონომიკის სამინისტროში ირწმუნებიან, რომ 2%-იანი კონტრიბუცია მცირე ხარჯია და მას ბიზნესზე მნიშვნელოვანი ზეწოლა არ ექნება, ამიტომ სამინისტრო დასაქმებულთა ხელფასების შემცირებას არ ვარაუდობს. ვარდი იქნება ერთნიშნულზე, ხო, ეს გასაგებია, ერთნიშნულზე არის ფიქსირების ვინც. ეს არის ძალიან მცირე კონტრიბუცია, ჩვენი პოზიცია არის ძალიან მცირე კონტრიბუცია არის 2%, რომ გადახედოთ ჩვენს გარშემო ფაქტობრივად ყველა ქვეყანაში ამას ბევრად გაცილებით დიდი კონტრიბუცია არის, შესაბამისად ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ ამან რაღაცა სერიოზული დაწოლა შეიძლება მოახდინოს შრომის ბაზარზე. ასეთი მოლოდინი ჩვენ არ გვაქვს.
ამასთან როგორც ცნობილი გახდა, სამინისტრო ამუშავებს ვერსიას, რომლის თანახმად მაღალშემოსავლიანი სეგმენტი გათავისუფლებული იქნება საპენსიო ფონდში შენატანის გაკეთების ვალდებულებისგან, ასევე ის ნაწილი, რომელთა წლიური შენატანი 60,000 ლარს გადააჭარბებს. სწორედ ამ სეგმენტში განიხილავს სამინისტრო კერძო სადაზღვევო ფონდებისთვის დაგროვებით საპენსიო სისტემაში ჩართვის შესაძლებლობას. ამ მიმართულებით საკუთარ ნიშას ხედავს სადაზღვევო სექტორიც. ყველა დამსაქმებელი თავის დასაქმებული სასარგებლოდ ვალდებულია რომ შეიტანოს ეს შენატანი, როგორც კი ჯამური თანხა 60,000 ლარს მიაღწევს წლიურად, ყველას ვალდებულება წდეთ. ჩვენ გვაქვს როგორც თქვენ თავად ბრძანეთ კერძო ბაზარი, რომელიც ასევე უნდა განვითარდეს და ამით ჩვენ კერძო ბაზარსაც ვაძლევთ განვითარების შესაძლებლობას, მათ შორის ამიტომაც. თვით დასაქმებულები რჩება მაგალითად 1 მილიონი ადამიანი, რომელთა მოზიდვა ძალიან მნიშვნელოვანია და მიახედავ კერძო სადაზღვევო კომპანიების როლს ძალიან მნიშვნელოვანს, იმიტომ რომ შეუძლიათ მათ აწარმოონ გაყიდვები და ეს ადამიანები მოიცვან. ასევე მაღალშემოსავლიანები, როგორც იცით, თავისუფლებიან ვალდებულებისგან საპენსიო ფონდებში გაწევრიანების სახელმწიფოსთან, ესეც კერძო სადაზღვევო კომპანიების ბაზრად დარჩება და ვფიქრობ, ეს რეფორმა ძალიან წაადგება ქვეყანას თუ კერძო სადაზღვევო კომპანიები ჩაერთვებიან. ჩვენ როგორც გვითხრეს, იგეგმება საგადასახადო შეღავათები იმისთვის, რომ ესე იგი დაუახლოვდეს ეს ორი სისტემა ერთმანეთს და არ იყვნენ ერთმანეთის კონკურენტულები, არამედ ადამიანს შეეძლოს რეალურად არჩევა სად დააგროვოს გარკვეულ კატეგორიას ადამიანების კერძოში თუ სახელმწიფოში. ეკონომიკის სამინისტროში ვარაუდობენ, რომ დაგროვებითი საპენსიო სისტემის შესახებ კანონპროექტი პარლამენტში წლის ბოლომდე შევა, ხოლო საწყის ეტაპზე სისტემაში ჯამურად 500-600,000 დასაქმებული პირი ჩაერთვება. დიდი მადლობა ეკა გაზდელიანმა გაგვაცნო დღევანდელი შეხვედრის დეტალები. დაგროვებით საპენსიო სისტემაზე საუბარს უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. ირაკლი ასლანიშვილი საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორია ჩვენთან პირდაპირ ხაზზე. მოგესალმებით ბატონო ირაკლი. მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით. პირველ რიგში გკითხავთ დღევანდ შეხვედრის რამდენად კმაყოფილი ხართ, რამდენად მიიღო ბიზნეს ასოციაციამ პასუხი ყველა იმ კითხვაზე, რაც ჰქონდა საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით. მადლობა შეკითხვისთვის, მადლობა მოწვევისთვის. აღნიშნავ, რომ ეს არ არის პირველი შეხვედრა ესეთ ფორმატში, ეს დაახლოებით მესამე შეხვედრა, როცა დაანონსდა, რომ ხელისუფლება გეგმავს დაგროვებითი საპენსიო სისტემის შემუშავებას ქვეყანაში. პრინციპების დონეზე სისტემა რას ითვალისწინებს, ამის შესახებ ჩვენ ინფორმაცია წინა შეხვედრებიდან ჰქონდა, თუმცა დღეს იყო შეხვედრა, რომელიც სრულად დაეთმო დაგროვებითი საპენსიო სისტემის კანონის პროექტის ირგვლივ შეელობას. თქვენ იცით, რომ ეს კანონპროექტი, რომელიც თავისი არსით არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან დეტალურად არის გაწერილი ყველა ის საკითხი, რომელიც საპენსიო სისტემის მდგრადობას უზრუნველყოფს. სულ რაღაც ერთი კვირაა, რაც გამოქვეყნდა. ჩვენ შესაბამისად ერთი კვირა გვაქვს წყობა ამ კანონპროექტზე, შესაბამისად ჩვენ და ჩვენს წევრებს გვქონდათ საშუალება ამ პერიოდის განმავლობაში გავცნობილიყავით იმ ძირითად საკითხებს და შეგვესწავლა, თქვათ, ის მოსაზრებები შეგვეჯერებინა და შემდეგ უკვე გაგვეცნო ჩვენი შეჯერებული მოსაზრებები ეკონომიკის სამინისტროს და ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენლებისთვის, კერძოდ მოადგილეებისთვის და ეს შეხვედრა სწორედ დღეს ამას ემსახურებოდა, რომ ესეთ კითხვა-პასუხის რეჟიმში, იმიტომ რომ ბევრი რაღაცა კანონის პროექტიდან იკითხება, თუმცა პირადად როცა ხდება სიღრმეებში ჩაღმოვება, გაცილებით ეფექტურია შეხვედრა და სწორედ ეს შეხვედრა მას ემსახურებოდა. გასაგებია. ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რაც ისმის საპენსიო დაგროვებით საპენსიო სისტემასთან დაკავშირებით არის ის, ხომ არ განაპირობებს ეს რეფორმა და ამ სისტემის შემოღება დამსაქმებლის მხრიდან სახელმწიფო პოლიტიკის გადახედვას დასაქმებულებთან მიმართებაში. ჩვენმა ჟურნალისტმა რამდენიმე შეფასებაც გაგვაცნო ამასთან დაკავშირებით. თქვენი აზრით, რამდენად არის ამისი რისკი? პირველ რიგში აღნიშნავ, რომ ბოლო პერიოდია, თქვათ, როცა დაიწყო აქტიური განხილვები ამ რეფორმის ირგვლივ, საკითხის ნეგატივში წარმოჩენა ხდება, რაც ჩემის აზრით არ არის გამართლებული. რა თქმა უნდა, ნებისმიერი რეფორმის ირგვლივ შესაძლებელია იყოს კრიტიკა, ეს კრიტიკა უნდა იყოს არგუმენტირებული. თუმცა ეს რაღაც თქვათ, რომ ეს სისტემის მდგრადობაზე წინასწარ კითხვის ნიშნების გაჩენა ალბათ ამ ეტაპისთვის არ არის სწორი. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას დასაქმებულების ნაწილში, როგორც მოგეხსენებათ, ეს სისტემა დაფუძნებულია სოლიდარულ პასუხისმგებლობაზე, კერძოდ ეს არის 2+2+2 სისტემა, სადაც ყველა მხარე მუშაობს, ამ შემთხვევაში ყველა მხარე აკეთებს კონტრიბუციას თანაბარ პროპორციული წილებით.
საბოლოო ჯამში ეს უზრუნველყოფს სისტემაში მონაწილე პირების საპენსიო ასაკის მიღწევის პერიოდში უკვე შესაბამისი ასე ვთქვათ პენსიის უზრუნველყოფას. აქედან გამომდინარე ის 2%-იანი ხარჯი, რაზეც ახლა საუბარია, რომ თქვა დააწובה თუ არ დააწובה და თქვა დამსაქმებაზე როგორ იმოქმედებს, ჩვენი წევრების მაგალითზე შეიძლება ითქვას, რომ ეს არ არის ის მნიშვნელოვანი ტვირთი, რომელიც თქვათ კომპანიებს გაუჭირდებათ. უფრო მეტი ზოგი კომპანია, რომელსაც მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა გააჩნია, დღესაც ახორციელებს საპენსიო შენატანებს, ოღონდ ამ შემთხვევაში ახორციელებს კერძო საპენსიო ფონდებში, ამიტომ ეს ერთ-ერთი ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული ბენეფიტია, რომელიც როგორც წესი დამსაქმებელსა და დასაქმებელს შორის ურთიერთობებში არსებობს. გარდა სხვა ბენეფიტებისა, ამიტომ ეს არ არის ახალი კერძო სექტორისთვის. ზოგადად ეს 2%-იც არ არის იმხელა პროცენტი, რომელმაც შეიძლება განაპირობოს გარკვეული თქვათ შეფერხებები დამსაქმებელსა და დასაქმებელს შორის ურთიერთობაში. ამიტომ გლობალურად თუ შევხედავთ, ჩვენთვის და ჩვენი წევრებისთვის სერიოზულ პრობლემას აღნიშნული ცვლილება არ წარმოადგენს. თქვენთვის რა წარმოადგენს ყველაზე მნიშვნელოვან რისკს, რომელსაც ხედავთ და რომლის განეიტრალებაც დასაწყისშივე აუცილებლად მიგაჩნიათ და რასთან დაკავშირებითაც მთავრობას განსაკუთრებით აძლევთ რეკომენდაციას, რომ გაითვალისწინოს რეფორმის პროცესში? მადლობა შეკითხვისთვის. სწორედ ძირითადი ჩვენი შეხვედრის ნაწილი დაეთმო ფუნქციონირებას, აი ამ შემთხვევაში კანონის პროექტიდან გამომდინარე იმ უწყებების ფუნქციონირებას, რომელიც უნდა შეიქმნას და კონკრეტულად საინვესტიციო საბჭო, რომელიც უნდა შეიქმნას საპენსიო სააგენტოს შიგნით, მის ასე ვთქვათ გადაწყვეტილებებს. რა გადაწყვეტილებებს მიიღებს, როგორ გადაწყვეტილებებს მიიღებს, როგორ იქნება რისკები დაზღვეული. ამის შესახებ, რა თქმა უნდა, კანონის პროექტი ითვალისწინებს მნიშვნელოვან რეგულაციებს, თუ სად შეიძლება განთავსდეს მაღალ რისკიან პორტფელიებში, შეიძლება განთავსდეს აკუმულირებული თანხები დაბალ რისკიან თუ საშუალო რისკიან პორტფელიებში, თუმცა არის გარკვეული ზღურები, რომელთანაც მიმართებაში ჩვენ გვქონდა კითხვები. პირობითად მოზიდული სახსრების რა ნაწილი შეიძლება განთავსდეს სახელმწიფო სავალო ვალდებულებებში, რა ნაწილი შეიძლება განთავსდეს თქვათ კორპორატიულ კერძო სექტორის სავალო ვალდებულებებში. ამ მთლიანობაში ყველაზე დიდი აქცენტი და სწორედ მთავრობა გეგმავს ამ მიმართულებით, რაც გიპასუხათ, ანუ რამდენად დამაკმაყოფილებელია თქვენთვის ის მიმართულება, რაც მთავრობის გეგმებში შედის, მათ შორის ისიც, რომ უმეტესი ნაწილი სწორედ სახელმწიფო ფასიან ქაღალდებში შეიძლება განთავსდეს ამ აქტივების. საპენსიო ფონდში მობილიზებული აქტივების. დაშვებები, ანუ ცალსახად არ არის საუბარი, უმეტესი ნაწილი შეიძლება განთავსებს სახელმწიფოს მიერ სავალდებულებებში. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ძირითადი ნაწილი განთავსდება ქვეყანაში, თუმცა ის ზღურები რა დაწესებული, ეს როგორც მოგეხსენება კანონის პროექტია, სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ ვფიქრობთ, რომ გარკვეულ ფორმულირებას, შეთავაზებებს ამ ნაწილში ჩვენს პროფესიულ ჯგუფებთან ერთად მივაწვით ეკონომიკის სამინისტროს და შემდეგ უკვე აი ამაზე შეჯერება თუ რა პროცენტით უნდა იყოს და როგორ უნდა იყოს ეს ერთობლივი მსჯელობის შედეგად გადაწყდება. ყველაზე უმთავრესი არის ის, რომ მაქსიმალური გამჭვირვალობის პრინციპის გათვალისწინებით საინვესტიციო საბჭომ უნდა მოახდინოს აკუმულირებული თანხების შესაბამისად პორტფელიებში განაწილება. იმიტომ უმთავრესი საპენსიო რეფორმის გატარების პროცესში ეს არის გამჭვირვალობა და ნდობა სისტემის მიმართ. იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს სავალდებულო, თუ ნდობა საწყისშივე არ არსებობს, ძალიან რთული იქნება ნებისმიერი რეფორმის წარმატებულობაზე საუბარი. ამ ეტაპისთვის შემიძლია გითხრათ, რომ ნდობა და მაღალი ინტერესი არსებობს და შესაბამისად ჩვენ ამ პროცესში ჩართულები ვართ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო პასუხებისთვის. ირაკლი ასლანიშვილი, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას. თემაზე საუბარს კვლავ ვაგრძელებთ. ამჯერად ზვიად ხორგვაშვილი, თავისუფალი უნივერსიტეტის ლექტორი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით. მადლობა თქვენი დროისთვის. მადლობა მოწვევისთვის. რამდენად სწორი მოდელი შემოგთავაზა საქართველოს მთავრობამ საპენსიო რეფორმის გათვალისწინებით ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობიდან? აქ აუცილებელი აღინიშნოს, რომ ჯერ ძალიან ბევრჯერ შეიცვლება ალბათ ის პროექტი, რასაც მთავრობა თავაზობს. თუმცა ალბათ ეს 2+2+2 ფორმულა და ასე შემდეგ ალბათ აღარ შეიძლება. კი ბატონო, ანუ მთლიანად დოკუმენტი რო შევაფასოთ, აი რაც თქვა ძველი კვლევა ატვირთული დაახლოებით ეს მოხდა გაზაფხულზე ამ წლის. იქიდან გამომდინარე, რომ იმჟეროთ ძალიან ბევრი შენიშვნა, ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, მათ შორის ამ ორ მეთოდთან დაკავშირებითაც. პირველი რაც გასათვალისწინებელია, აი მაგალითად, როდესაც კონსტიტუციაში ცვლილებები შეჰქონდათ და ეკონომიკური თავისუფლების
შესახებ კანონთან დაკავშირებით ძალიან დიდი დისკუსია იყო, ხო? ერთ-ერთი ცვლილება, რაც დაამატეს, იყო ის, რომ სწორედაც გადასახადების ზრდას ითვალისწინებს ეს საპენსიო რეფორმა. როგორც დასაქმებულისთვის, ისე დამსაქმებლისთვის და გასათვალისწინებელია, რომ როდესაც თქვენ კითხვა დაუსვით, უბრალოდ მე პასუხი ვერ მოვისმინე, ანუ არ მესმოდა იმასთან დაკავშირებით, რომ რამდენად შეიძლება დააწეს ეს დიდ ბიზნესს. მსხვილი ბიზნესი ამბობს, რომ არც ისე. მსხვილი ბიზნესი ყოველთვის ვიტყვის, რომ არც ისე, იქიდან გამომდინარე, რომ მსხვილი ბიზნესია. და ჩვენ ხედავთ, რომ მთავრობა მართავს შეხვედრებს სწორედ მსხვილ ბიზნესთან. ვისმენია, რომ მაგალითად მთავრობა შეხვედრებდეს თქვენ საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს ან წვრილი ბიზნესის წარმომადგენლებს. მაგალითად იმ ადამიანებს, ვინც ასაქმებს 50 ადამიანს, რა თქმა უნდა, ანუ წვრილი ბიზნესი და საშუალო ბიზნესი რას იზავს? ხო, იზავს იმას, რომ თუ მაგალითად ხელფასის დაქონა დაგეგმილი არ გაზდის, ან შეიძლება შეამციროს აყვანილი ადამიანების რაოდენობა სამსახურში, ან შეიძლება პირიქით ხელფასი დააკლოს. ანუ ის ეცდება, რომ იმ მოგების მარჟაზე იმუშაოს, რა მოგების მარჟაზეც მანამდე მუშაობდა. ანუ ეს ცხოვრებისეული რეალობა, როდესაც ბიზნეს ხარჯი ეზდება, ის ცდილობს, რომ ეს ხარჯები სხვანაირად გამოგვიდოს, ან ხარისხში ასახოს, ან სხვა ტიპის ხარჯები შეამციროს, ან ფასი გაზარდოს. შესაბამისად, გავლენა რა თქმა უნდა ექნება ამას და უარყოფითი გავლენა ექნება, ამიტომ როდესაც საუბრობთ, რომ ეს უნდა იყოს სავალდებულო, აქ არის მთავარი პრობლემა. ანუ პირველი პრობლემა, რაც ამ კონკრეტულ კანონპროექტს აქვს, მომავალ კანონპროექტს ექნება, არის ის, რომ სავალდებულოობა ანუ არ უნდა იყოს სავალდებულო. ერთის მხრივ ეს მორალურად რამდენად გამართლებულია სრულიად ცალკე საკითხია, მაგრამ ეკონომიკურადაც რომ შევხედოთ, სავალდებულო ნიშნავს, რომ მთავრობა გვეუბნება, რომ მან უკეთესად იცის ჩვენთვის რა არის კარგი, ამიტომ მე მაიძულებს, რომ 2 ლარი შევინახო მუთაქაში ან სადღაც და არ დავხარჯო. მაშინ როდესაც იმ ადამიანებს, რომლებსაც თქვათ უჭირთ, თითოეული თეთრი ეხლა ჭირდება, თითოეული თეთრი ჭირდება, თუმცა მოხმარება ანუ მოსახლეობის განკარგვად შემოსავალზეც ნეგატიური ეფექტი და ერთი რაღაც მოდი დავამატებ, რაც ანუ მე მგონი არავის არ უხსენებია. ეს საპენსიო რეფორმა მიმართულია იმისკენ, რომ თქვათ მთავრობა ქვეყანას უჭირს, მოსახლეობას დაეხმარება და ასე შემდეგ. ხო ასეა. ანუ თქვენ რომ ჩახედოთ დასაქმებას, მოსახლეობის სამუშაო ძალის ნახევარი არის თვითდასაქმებული. მაგალითად, და ეს ხალხი არის ყველაზე გაჭირვებული ფენა მოსახლეობის. ძირითადად ეს ხალხი ცხოვრობს სოფლად და ამათ საერთოდ არ ეხებათ, იმიტომ რომ არ არიან დასაქმებულები, ხელფასზე არ მუშაობენ. შესაბამისად, იმის თქმა, რომ ეს გაჭირვებულებს დაეხმარება არის ტყუილი. ეს ეხმარება ძირითადად ეს ადამიანები თავისი ეს არის სავალდებულო, ეს არის ნახეთ რა იმ ადამიანებს, რომლებსაც ნაკლებად უჭირთ, ვიდრე დანარჩენ მოსახლეობას, ვაიძულებთ, რომ მათი სავალდებულო ხდება თავისივე კომფორტის შექმნა. აი ეს არის ამ პროექტის მთელი აზრი. იქიდან გამომდინარე, უბრალოდ არ ეხება ძალიან დიდ ნაწილს. ანუ ნახევარზე მეც არ ეხება ის იმ ადამიანს, რომელსაც უჭირთ და თუმცა მათ შეუძლიათ ნებაყოფლობით ჩაერთონ. თქვენ ვერ ჩაერთობენ, მაგალითად, სოფლად მე თუ მაქვს 1 ჰექტარზე მეტი მიწა, ვთქვათ და ვითვლები თვითდასაქმებულად, ხო ხა მე თვითდასაქმებული ვარ, ვერანაირად ვერ ჩავერთვები ამ რეფორმაში. იქიდან გამომდინარე, რომ მოჭრილი ხელფასი რომ საშემოსავლოს არ ვიხდი და გაუგებარია როგორ უნდა მოხდეს ამის დაგროვება. ხო ეს ეხება იმ ადამიანებს, ვინც არიან დაქირავებით როგორც საკუთარ შენატანს 2%, ისევე დასაქმებლის 2%. კი ბატონო, მით უმეტეს. კიდე მესამე არის ის, რომ ეს მთავრობის 2 პანო, რომ ამბობენ, რომ 2% დასაქმებული, 2% დამსაქმებული. ის 2% რა არის, ხო? ანუ მესამე 2%, რომელსაც მთავრობა იხდის, საიდან მოდის ეს ფული? ეს ფული ისევ მოდის ისევ გადასახადის გადამხდელებიდან, ხო? აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს ბიუჯეტი ჰაერიდან ხო არ მოდის მოსახლეობიდან იკრიფება ან რეალურ ეფექტს თქვენი აზრით, რას მივიღებთ საბოლოოდ? როდესაც გავა 15-20 წელი და მოსახლეობას რეალურად დაუდგება პერიოდი, როდესაც უნდა მიიღოს საკუთარი დანაზოგი. ეს სიტუაცია სურათს, რომელიც გვაქვს დღეს, როცა პენსია არის 180 ლარი, რეალურად შეცვლის თუ არც ისე? აი ეს არის ძალიან საინტერესო კითხვა, მადლობა ამ კითხვისთვის. ანუ ჩემი აზრით ესე თუ დარჩა ეფექტი იქნება მინიმალური და ვიტყვი ეს მინიმალური ეფექტი რა იქნება, მაგრამ მე ვფიქრობ მთავრობაში არის გუნდი და მუშაობენ და ანუ შეუძლიათ აზროვნებას დათვლაც და ასე შემდეგ, ხო? ანუ და მე ვფიქრობ რომ 2-2-2 საბოლოოდ არ დარჩება, შეიძლება და კიდე მეტი იქნება საჭირო იმისთვის რომ გარკვეული ეფექტი მოქცეს. ანუ იმისთვის რომ 20 წელი ვიღაცა მე მაგალითად ავიღოთ ვიღაცა მუშაობს 25 წელი და რომ ნახოთ დაახლოებით 300,000 ადამიანია, ვისაც 500 ლარი ამ ქვემოთ აქვს ხელფასი.
და მათ შეგვიძლია მარტივად დავითვალოთ, ავიღოთ კალკულატორი და დავითვალოთ, რომ დრო იმუშაონ თქვა 20 წელი ან 25 წელი და 6% გადავიდეს მათი ხელფასის, ვნახავთ, რომ და შემდეგ 20 წელი რო პენსიაზე იყვნენ, თქვა, ხო, თვეში გამოვათ 7 ლარი, თუ სწორად მახსოვს. ანუ მინიმალურ ეფექტზე აქვს საუბარი რა. ამიტომ ეს 2-2-2 უბრალოდ ფიზიკურად არ ეყოფა ამაშია მთელი საქმე და მე ვფიქრობ, მთავრობა ან შეცვლის ამას და გაზდის, ან უარს იტყვის მთლიანად ამ რეფორმაზე. იმედია, просто დაველოდოთ და ალბათ ვნახოთ სხვა გზა რეალურად. და ერთ საინტერესო არის, ანუ თქვენ ინდექსაცია იყო მანდ კიდევ რა, ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, ინდექსაცია დაეგმილი, რომელიც ინდექსაცია არის ყველა სახიფათო რაღაც თელს მაგ პროექტში. იქიდან გამომდინარე, ინდექსაცია ნიშნავს, რომ პენსია მეუბათ ინფლაციას. ეს რამე გააკეთა მაგალითად უკრაინამ, გააკეთა მაგალითად არგენტინამ და კატასტროფულ შედეგებამდე მივიდნენ. მარტივი ახსნა ამის ის არის, რომ ერთხელ ინფლაცია თუ გაგექცევა, შენ გიწევს რა ვალის აღება ან დამატებით ფულის ბეჭდა იმის რომ ის პენსიები გასცე, რომელიც მიმულია ამ ინფლაციაზე. შესაბამისად, ეს არის წრე, რომელიც არ სრულდება. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ზვიად ხორგუაშვილი, თავისუფალი უნივერსიტეტის ლექტორი იყო ჩვენი სტუმარი. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა